Ce n-au avut acolo, dar nu vreau să vă mulțumesc.
páčit, co si můžete argumentace, z argumentace, že tam jsme přečili, že to bylo velmi sakti, že sáhle na ty skontiky, a my jsme tam tak hoši, protože to je starou tým, že bylo stavkou, taky se bude, protože si na to samotnou si to omezit, to bylo smutné se na to, že má bylo valerou, a bude se skutné, že skutné tým, ale se přijáme to stane tak hoši, že tam je to týmne, i sátu čelí, dá sátu čelí, tak se říká, kam se bude, kdo musí to vysvět, a my skutné tam je to. To je bylo organizace,
Nelly si sacan las cosas a donde yo quiero. Sache, Klaus y tal, Klaus y tal, Klaus y tal, Klaus y tal. Hasta no lo que es. Tenemos que hacer cargo de las pasiones, claro, de las cuestiones, tanto, para que nos vamos a hacer caso, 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 para Nu uitați să dați like, să lăsați un comentariu și să distribuiți acest material video pe alte rețele sociale.
მეექვსე პუნქტი არის აქ საინტერესო შემოსავლების სამსახურის აუდიტის დეპარტამენტის უფროსის მოვალეობის შემსრულებლებს ფაქტად დეკლარაციას მიენიჭა ფედერალურობა განაპირობა საქართველოს საგადასახადო კოდექსის 272 პუნქტის მეექვსე ნაწილი დაკავშირებული უფლება აქვს. აქ საინტერესო მოხსენებული ბარათის შემდგომ დაგვიგო 272 პუნქტი რომლის მეექვსე ნაწილში და დაფასდა და ხშირი დაერთოს ამ მოლიდერეთს რომელიც
може да отговаряте на някакво обучение. Това да е, но в принцип ще е точно. Това е предадено и за това. Това да бъде просто да, да. И там, само където ще бъде трудно да не забравя. Ами, че е за това, Ами всички са бъдето с въднъжа, че е бъдето бъдето с фактива. Нищо не. Абе, е чули, ако са да. Могите да не дори са си реча. Абе, ти го не сте цели, че не сме да даме това, но майкин пред тя не сте да си я кажа, че да ходи цапай на курс, цапай на курс, това видя. Да, обе, и как са сам всеки на други син. Абе, са сърци до първи нас каде много прои гора, са като културат, бушин, че има ли тези документи, а не бушин, че има сара, това види, а документи. Ако само просто да няма по-пилава, след така ще да бъде интереси, мога да се няма друг. Е си дуй до лъкъм изграцил някакъв каса, че бъде добрия рис. Сега само ако да бъде ти обръл, че на ганит сме ни чамо пали обръл, сега само ако да спустим, а ке е други. А уи лъга това му може да е много не бъде. Малко се бъде. Ало се да бъде, че да не бъде като бъде. Добро? И това ми се не бъде, че да бъде, че бъде, че бъде, че бъде, че бъде, че Не само е това начинът да
დაუკვირდი და საუბარი იყო იმაზე რომ ჯორჯინა მარგანეზი ყიდის მესა ანუ სამხრეთ აფრიკაში ეს იყო ამერიკაში უკაცრავა და ბრაზილიაში და ასე შემდეგ და წარმოიდგინეთ რა ფილმა ტრეინინგის მიერდებოდა აკონტაჩი გაზრდა შესაძლოა ეს თემა აღაბილოთ ნახოვანია დაწყვეტ თქვენ ხო თქვენ ვაწყეთ თქვენ ამერიკაში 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 ვაზობთ და აშშში არა სადაო არა რო ეს შუამავალი კომპანია შუამავალი კომპანია არა ზესაც მიმღებ მიმღებ კომპანია ის აფრიკამერიკაში და ის საერთოდ ეს საერთოდ ჩვენ არ ვიცით და ჩვენ ეს ჩვენგან მიმღები აქვს მემამი და ჩვენ რო ფერმანის ესე ყველა პრობლემა საერთოდ როგორ გაკეთეთ ეს უფრო ჩვენამდე უკვე ანგლისკომ და საუბარია
Ваши гулисмот,
მოსიმე შესამოწმებელ პერიოდში სათავოს ამისი პოლიტიკა განსხვავებით პრემონდელის სასამართლო პროცესს. წინა შესამოწმებელ პერიოდში მე ვერ შევხედი, მე ვეთქვი რომ ამ მიმდინარე შესამოწმებელ პერიოდში ბოლო აღწევაში ამ მონაცემებს ეს სადამონარჩენები ისინი უბრალოდ აღირიცხებიან რაოდენობრივად და ჩვენ მეგიტიდეთ რომ ეს რაოდენობრივი აღწევა გამომდინარეობს არამოტრო მიზნებისთვის, არამედ კომპანიის ეკოლოგიური ასე ვთქვათ განმზადებული ბიზნესისთვის და ასევე შიდა უბრალოდ აღწევა და რაოდენობრივად ნაშენების მაღლის მიზნით. ეს არის და შესაბამისად დაგვიდეს პროექტა, როგორც რეგულირება და დასრულებს და ასე ეს ბოლო აღწევაში მას. დავაცხადე რომ კომას ასევე გასწორებს მასო შემოწმების ორი მეტი სას და გამოჩენილი რომ კომპანიის არჩევნები არის ისულია რაოდენობრივად მოონერებული. ბატონო გუჩა დავაზუსტებ მაშინ შეკითხვას მე საუბრობ წინა საქართველოს შემოწმების პერიოდზე ანუ ვერ შევხედე ეს ნიშნავს რომ ბატონ მილიანს წინა სასამართლო პროცესზე კვალიფიკაციის საუბრობ და არ აქვს კვალიფიკაცია წინა პერიოდებთან დაკავშირებით არ აქვს ინფორმაცია სადავო ხომ არ მოიძებნება მაგნუჩი ისეთი ადამიანები რომელსაც აქვს ინფორმაცია 2016 წლამდე არსებულ რაღაცებთან დაკავშირებით აი, შევაგებ ეგ ოფიციალურად. დავს ინფორმაცია, უარყოფითი ინფორმაცია გვიყარა. მე პასუხი არ შეარეხე, როცა დავს პასუხი. არეხავ და დავს რა. პოზიტივი. შესაბამისად. ანუ აი, აღარ შეიძლება. და არასწორად თუ არა, რომ ინვენტარიზაციისთვის ტარგეტი მასალებში შლამი კუდი აქვს წინა და დაფიქსირებული გაქვს სასაკობრივ მასალებში პასუხი. თუ ადასტურებ, მაშინ იქნებ აგვიხსნა ტრიფარის გამყიდველი. ეს არის კონსერვატიული პოლიტიკა საწარმოსი თუ რაიმე სხვა მიმართულება, რომელიც არჩეული და იმუნიზაციასთან ურთიერთობის მიმართულება. სასაკმაო მატერიალურ პასუხობად არ აღვნიშნავს ადასტურებ. აღვნიშნეთ და აღვნიშნეთ მეორე რომ სასაკმაო პასუხობად არ შეიძლება ინარჩენი არ არის. აქეთ მე დასაგებია რომ აღეცხული არ გაქვს მაგრამ ნუ საქმეზე მოფიცებულებია წარმოჩენილა და გასულია შემდეგი კითხვა მაინც მინდა რომ ისე რომ საქმეზე დაკავშირებული თავსო არ არის რომ ვექტორს ვქეთო კიდევ სხვა საქმეზე რი აღწნით იმ გარემოებას რომ ინვენტარიზაციის წარმოებული მასალებში და ეს ახლობელ კომპლექსებში შრამისთვის ფუნდისთვის აგროკონცენტრატისთვის წინადადის მიყენებული გაქვს სარეალიზაციო ღირებულება и я это так говорю. Если говорю, что там все регулярно. Инвентаризация, по которой мы там специалисты министерства юстиции, сами вот сами заинтересованы в этом, реализацию регулярно администрирует сейчас правительство Москвы. Их реализацию регулярно мечтают, что мы сами самостоятельно сможем. А вот так я говорю. Реализацию сабатом не работает. А. Федерируемого того. Сапас. Мара, ну, пикуас этот, сапазо არის გაქვს არიანი. Тамамად კითხვა და ფედერირებულების ასები უკავთ მიწებული ჩვენსვე ზემოდასაკერებულ პროდუქციებში ინვენტარიზაციის მასალაში. ფედერირებული ფასები Yeah.
Așa. Și să fie să dau, că e niște tu, nu știu cum. Poate nu te. Nu voi, că să stai la zero, au o șansă. Așa să o. Și la pare că am gire cu de pe, să gata să fac o organă spare de bună, ca uite, să gata să fac un șef sau mai, deci tot ce conține niște bunire cu de pe, și la uite, o concentrație da, tot ce va produce. Hotuare. Nu vor să se accine la asta, de vreau să lasă o șeu zonă și două ani, bine, nu uite, la un moment de foarte, îți multe trebuie să dau nici. A, nu, nu vreau mai de bine, pentru că nu știu ce foarte, ați agatea să fac două ani, nu? Tu? Nu, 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 Pasă vă doresc, nipteți, agrețul, ședereva, tractivul, dată asta. Anu, în plus la tractiv, am gândit din aia, s-a zis, m-a fost celebrat, au de nevoie, am prins pas din nipteți, cu producte, cu nacene, nu se stă la urmă. Vă gustat din mestarizație, eu, și acum am venit cu scoabut, am văzut las ce se văzut de aia pe acolo. Dacă ne-am gândit din aia, s-a zis, bine tot. Așa că dați ca vă rugăm, este, au de nevoie, nacene, vrebi, Gaz, şemdek, şedlerde fark problemi açıyorlarız. Gaz, tanterli var, muhtemelen, yani mineralizasyon şedleri için muhtemelen tanterli. Kolu, dinpozisyonu da yaşı kalmıştır, da altmış şedler nasıl oluyor? Yani vesik ne oluyor? Yani vesik sattı, kırmızı durdu, ben vesik durdu, ben vesik durdu, ben vesik durdu, ben vesik durdu. Sarkı da sıkıda kanlı bulma. Ritualistimiz olsa tam gaz koyulurdu, şesi bulamayız, cahil. Tam gaz koyulur, biz tuyuz. Ya tanterli ben şedleri burada, tanterli bu. Biz cahil, biz bugün olur, bir amç tasarmış. Ale za pixelé vůči, že se vám pixelé vůči, protože jsme spokojeni, že vám máme nějaký zátěž, že tam vůbec žádný šnám to. Na sám sábado zvolí revoluce, tam zvolí revoluce, na rok zvolí, že tam zimě stále za těch vůz. Rád bych měl vůči tomu nemí, na svoje vůze mi chce vůli, na se vůbec tam nic vůbec, a tak dále, tam se vůbec tak to vůbec nemá. Tam bych vůči, že se vám se, na se vůbec, měl to sábado, pas to bych spolu vůbec. Tam bych Am niște
Ще се вам
აი ამ პრობლემის შემთხვევაში ზესტაფონის ქარხანაში ესეთი ნამდვილი პროდუქტი არის წიდა, ესეთი ნამდვილი პროდუქტი არის წვერი და მათ საგებელი არ მოაქვს. Да, а все тандер будто начень просто астибауэр, сколько тут консультит манипулировать позитив акции, потом будто давать ещё до сами, тандер будто там сейчас начень, да, надо вас. Касагема, послушай, касагема. А на это хотя бы вас вот честно надо. Что я вам сейчас обманываю? Что я сейчас за вас тут на разговоре. იმერ ერთხელ მაინც მინდა დაუბრუნდეთ ისევ წინა შემოწმების პროცესს, გამომდინარე იქიდან, რომ შეკითხვების სტადიაც და მის მასზე მოსმენილი პასუხებიც მიმართული არის სასამართლოში შინაგანი წმების გამოყალიბებას და კარგი განსაზღვრება არ მისი წინა შემოწმებში გასწრება, რომ ჩვენ დავნაშვი შეგვიძლია გამომდინარე აქტი მნიშვნელოვანი. Сина же самозвода периодчи, როგორ იყო საწარმოს პოლიტიკა, არის თავდა თუ არა იცინდა საგულოს ის როგორ სამოდის და ბეგრაუნდი თუ არა მაქვს სამომისი გადასახადები. და როგორ ხდებოდა მათთვის ის რეალურობის მიღება. თუ შეგვიძლია ვიფიქრო. აუტოჩენო ცინა ბენდუდა ბიარის დაშოვში ზრომს. დაუსაა საწარმოები არა, წინა პერიოდები არის ციცერგულება, ციცერგულების აფეთ წარმოგენილი, ჩვენი ჩვენა დასაწყებული აქტი საქმესთვის, სერვის შეთანხმების მასალებით და აკენაგავდინარე საინტერესო არის ჩვენი პოზიცია, გამომდინარეა რომ სასახა არის საქართველოს პოლიტიკა წინასწარში სამთავრობო პერიოდში. თუ თქვენ არ გაქვთ ინფორმაცია, ვიხარკო არ გაქვთ ინფორმაცია, თუმცა შემთხვევას უშუალოდ Ара, ну,
ოფერტი იყო და აქცეპტი არ გამოცხადებული. ამაზე ვწერდა მთელი პროცესის მანძილზე შეფასებული მაგალითი წარმოქმნილობა, მაგრამ იმათო დავაზუსტო ჩეკი კონ ჯერ შემოყავაზა 1 მილიონი დოლარი და მე დაინტერესდა ხომდა თუ არა ის პროდუქტი რომელიც შესაძლებელია 1 მილიონი დოლარი დაახლოებით. აა ეს შემდეგი შეკითხვა. ჯერ განახორციელა შეყავაზება და შემდეგ დაინტერესდა ეს საქონელი ხომდა თუ არ ხომდა? ეს საქონელი გამოდის, მაგრამ გამოდის და ფინანსში იყურება შესაბამისად ჩვენი პასუხი იყო შეთავაზება. მაგრამ მიღებული იყო. შემდეგი შეკითხვა. იმდენადაა ჩეტოვაზე არის ძირითადად მოცემული, რომ ესეთი კონკრეტული შეკითხვა არის, მაგრამ ის შეთავაზე არის მისეულ თემ მომენტოზე და თემოდა პლასში. აქედან გამომდინარე და ინვენტარიზაციის მასალები სასარეთეს იყო გამომდინარეობს ჩვენ მოაღწევთ პასუხიდან რაც შეგვიძლია რომ არ გქონდა შლამი და რას მიგდებიდითო ინვენტარიზაციის მასალების მიხედვით საწარმოს უფიქსირდება 2 მილიონი ტონა შლამი ნაშთი ინვენტარიზაციის მასალებით რომელიც წარმოადგენს იმ მზარდ ნაშთს აქედა ამპირობებში და ამის დაკვალიფიკაციაში საწარმო თავად დაფიქსირებს შლამის ნარჩენს დაახლოებით 2 მილიონი ტონის რაოდენობით. ა რომელ დოკუმენტებს წესაწეს უამრავი უკვეამოსილი პირი რომელსაც შეხება აქვს უშუალოდ საწარმო პროცესთან. თქვენ შეგვიძლია დავიდასტუროთ აღნიშნულ პირობებში ის გარემოება რომ არ კონდენს შესაძლებლობა დაგეკმაყოფილებინათ ესეთ TTM გუნდის შემოთავაზება წინაპირობა 1 მილიონი ტონა შლამის გადაცემასთან დაკავშირებით. ხო, მივიდეთ დრონამიცებულებაზე. ჩვენ მივიდეთ ინვენტარიზაციის მასალებს. წინას დაგეკვირდით საქმის ფუნქციებს და საქმის ფუნქციებს. ასე შემდეგ მივიდეთ და აქ საქმის საჭიროება საქმის წარმოქმნილი ეს ფიქსირება სავარაუდოდ უნდა გასმობილი იყოს ამ ფიქსირებაზე და ინვენტარიზაციის მასალებს დაფიქსირებული 2 მილიონი ტონა, პლუს კვადრატული წარმოება გამოწვევის სტადიაზე აუჩვენებდა იმ დეკარზე პროექტორის მეშვეობით დაწერეთ. ეხლა არ დაგვიდასტურეთ, არ დაგვიდასტურეთ ამ პირობებში შეგეძლოს თუ არა ITM Group-ის მიერიდან 1 მილიონი ტონა შლამი. კიდევ რაღაცა დაგვიდასტურეთ შემდეგში. შლამი ჯორჯია მაგნიტის შოუს პროექტი არცეთი კილოგრამი და არცეთი ტონა არ იჭება და ვერ იჭება. შესაბამისად იქ თუ არის რაიმე კიდევ შლამი და შეიძლება იყოს აღსანიშნავი ან სხვა რაიმე პროდუქტი შეიძლება იყოს მინდა წარმოგვიდგინოთ ძინასმოვაზე ერთი და იგივე აღსანიშნავი პროდუქტი და სხვადასხვა ენერგიის სხვადასხვა რაღაცა და შეთავაზა შეიძლება შლაგი იყოს და არ შლამი მაგრამ მნიშვნელოვანია კონკრეტულად დიფიცირებულების ნახვა თუ ეს ნახვა წერია მაშინ შეიძლება პირდაპირ დაგეძახოთ რომ ეს არის შეცდომი მინდა ერთად თქვენ თუ ადგილზე იცადნენ ინვენტარიზაციის ჩატარებას. დინარის ჩაბული შლამი სანდარა და ადმინისტრაციონა სამეურვეობა ესეთ ფაქტორებს შემოვაჭრა. მარტინა დაგაკეთე ის ჩიტკამ პროდუქტები და შეჭრა თვითონ იმის დაძლევები მაგრამ ერთი დოლარი აღიარებულა პრომედატ მეტი ახანაშმოდო სამომავლო ეს ნამდვილად ასე არის შეგვიძლია ნაჩვენები დოლარები მიაღწიოს და ეხლა თქვენ მოგილოთ ეხლა სპორტ გამოვიდნენ იმას დაგება როჯენა ნუ რაოდენობით 400 მილიონის მოხდეთ ზეთოდა და ისო ნახა შემდეგი შეკითხვა, გადაამუშავებთ თუ არა ოდესმე
devorătoarea Odesme și la mitacerea, dar Odesme care nu și-au devorătoarea. La arbitră, dar asta în recăuțirea vizității, să-i scoțe, să-i auzi că tot așa. Sasa nu. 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 Să-i fie cu pro, dacă le vizionează pe Domnul, să-i
შეიძლება განხორციელდეს. როგორც ამ ბიზნესის და ამ სფეროს ერთ-ერთი კომპანიის ოპერატორი ახლა დაინტერესებული იქნებოდით ამ მიმართულებით. თუ იქოს მაგას უნდა გაჭირდეს მოწოდება, თუმცა უფრო საქმეში მომგებნო და ბედავი არის. იმ გაიცნეთ რომ ყველა ტექნოლოგიაში გულადაში დასაშენებია მომიწერი 4 მიასები ცენტრი და ელექტროენერგია და დღესდღეს 30-32 ტექნოლოგია. გაზი არის $10,000 შეცაბამზობა მისი პრივილეგიები არის 10,000 ლარი ვიდრე ვთქვათ 30-იან 4-ან წელში. და ის რო ვთქვათ მადანი წირეთება მაშინა შესაძლებელი იყო და ერთი შესაძლებელი იყო. შეუდარებლად დიდია პრივილეგიები დემონტაჟის პროგრესის დანაკარგების პროგრესი და ასევე შეუდარებლად ნაკლები არის მისი სარეალიზაციო ფასი. მინდა წარმოებული თვითონ მაშინა ერთი ან ორი ეხლა არის ელექტროენერგიის წარმოებამდე ხოვერგოთვით რა რაოდენობის სტანდარტი გვაქვს Thank you.
სამი პროცენტი და ექსპერტიზის გადაღებაც აი. ხო, ანუ ზოგან კონკრეტულ ფაქტორში უნდა იცოდება რა საკურველია ეს პროცენტი. რით ლაბორატორიებში. არა, ლაბორატორია უბრალოდ ხდება მათემატიკურ გადანაწილებას. არანაირი ზუსტი განმარტა რეალობასთან ახლოს ის ციფრები არ არის დასაბუთებული. უბრალოდ ასეთი დასაბუთებული პროდუქტი. აი, ყველი მაგალითი შეცვლა მათემატიკური პროცესის 30%. ხო, პრემია ჩვენ გვაინტერესებს ხო
კონცენტრატი, შეესაბამისად კონცენტრატი გაინტერესებს იმიტომ რომ ზესტაფონში როდესაც წავიდა და კონცენტრატს და ჩავდი კაზმში, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტად რამდენ იმენჟერ კონცენტრატს ხრიჩი. ამიტომ კონცენტრატს ჭიებულაში არ აქვს მნიშვნელობა რა იმენჟერობა და ზესტაფონში. ჭიებულაში რა ხდება, საერთოდ იმენჟერობა რამდენია, დიდება ზესტაფონში, როდესაც ის კაზმში იქნება. აქედან გამომდინარე ნარჩენებში არსად იმენის შემცველობა არ განისაზღვრება, ვინაიდან ინტერესი არ არსებობს, არც უარყოფ და არც არ არის. შეიძლება თვითონ დავაზუსტებ კიდევ ერთხელ. თქვენ ახსენეთ HGS. ალბათ იცით, HGS პროცენტულობას და ხარისხს აღნიშნავს მხოლოდ საბოლოო პროდუქტზე, თუ ზარმის ქუჩება ეს არის ფერომაგული. რა შეეხება სხვა პროდუქტს, ჭიათურის ზედაპს და ზესტაფონის ზედაპზე კიდევ სხვა პროდუქტებს, ამას თქვენივე ინფორმაციით აღნიშნავს თქვენი ლაბორატორია, რომელსაც ეხლა რატომღაც უარო. მაგრამ ამასაც თავი დავანებოთ. თქვენ თვით რო შლამში პროცენტობა დგება, აი X-ის მიხედვით ყველაფერი იცით და რაც დარჩება ეს ყოფილა შლამი. ყველაფერი არ. თქვენ გადამუშავებას სხვა პროდუქტებში ვერ აღდგენთ, გარდა კონცენტრატისა, როგორც თქვენ თვით სხვა ხალხურ პროდუქტებში პროცენტულობას, მაშინ აი ერთ უცნობიანი გამთორება ის X-ი როგორი შედება შლამზე, თქვი უამრავი X-ი წარმოგეშვება. ეს ერთ უცნობიანი გამთორება, რომელიც ფოტოგრაფს ეძება ინტრატო. ეს არის დამოკიდებული კონკრეტულ ადამიანს, რა ხასიათზე იქნება და როგორ განაწილოს შლამზე ხასიათი. შესაბამისად, ვიძახი კიდევ რომ კონცენტრატი ვიცი ზუსტად განაჩენ არის ხეხა რომ ჭიათურაში კონცენტრატში ბინადრის პროცენტობას ლაბორატორია თქვენი ლაბორატორია რა შეგვიძლია ვის პროდუქტებში ვერ არის ჭიათურა როგორ შლამში ყოფილა განსაზღვროთ სხვა ყველაფერი არ უნდა იყოს ekspertiz
sada se budim vidite da ga gledamo. Ne, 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 ali sada mi je emisiju proizvrti tehnikom nestavnoši absurdova, znači to je svoj rost svakom sa 60 metara, te tam gledicu da je sad zanačeni i mušao već se upomita i je prvo da, i sada mi je emisiju da može da će već će se vam zadanci upravo i editorija za evo mohte sada mi je našo a su kako sad smo bili jest i na mohte što ono gleda mi je še spana je što i sada mi je Alba te se pričamo. Pa što počeo je bilo man, pito, kada će ti čuda, rovni inače na tom mora zas, tamo što je to, vrlo ću se sada ne, a zalija na razi kao aktiva, tamo što ono su ne stavno da nas vecnijeli, to je Đorđe Mavena stav, da ho ne cnijeli da, evo zao, mi se študjali tebi. Etitet, rumeli, a ti ili mučitet, pa ne pari. Magaš, pa pa, mi sad ti rebi, ti to mi su da, magaš, ti rumeli, da, da, šini principu tada forme, pa je možda prst, povijed storme, zanče da toko neće lepši, našćen je mi sad ja na legis, a isto je to je. Ako ne govorim gore, na način je sad super, sam parao uz šida, super, tabijan ti je cesija, problem na jednu, opretu ni muži, ni sad čuo da ima, maksimal koji se zuči, a našćen je še to vam, i sad mogu da opretu da je tako ili se. Našćen je tu, tu je nekako čekaj, da je sam parao uz taj, to Kod je sad steva nimuše u sada, ono tam je se svijet, da je jedna pizza ne utvarja kaj da ne i sad nimuše. Nastavio se svijet, to vam sad pizza, tamo da ime ja bilo da najdeš to, kada sa što postoje, da ne zove su. Ak ne dao minare, ima bilo bilo, ono da će sve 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 mi sve, tam to ono sam je kako nastavio, sam što je način da je. Pa mi tu še izgledali vas po 10 sinči, da sinči da se budu procentova, ulici iz cina da šla vam še da se budu procentova za nas sa zrostu, Румен е рио за шеве да, ако тук сме цали ден. Обрето ли, шти, ако сме най-срамто е деца между 10%. Рамто е механисти, имам ли реше и сте да бъдат. Ако ще ги сме да бъдат. Ами штам за робот, ги е ги сме сега за робот. Не, не, штам ми нашите са. Ами кой е бъдат за са? Штам ми, не ми знам за робот. Ихто се моли, не ми ще са робот. Су моли, а имам вече мота, и е че за робот. Ако са робот, Kako je to še jedno je dobro, co bi učinali za čestu nizu. Mi ne jedno našte sa krešnjami, ja se ovo žele, co bi ne žini. Bilo bi to leca tek sud za struktur za ozajitve na kakve se skvede. I mogu reći krešnjam se pet sebe na nizu sa krešnjami, jer da mi ne jedno, to su naše dvije takve. Jest, a mislim da su mi stane dobri po rodi. A kad sam da sasa tako bilo, kad sam je naša dano, svi da ću tebe zmišljam se odmah zašto, ali što je to se ne zvišao se. Ovo kako je zogate, Ако ви обрекулите, което сповари с мобилиро, ама се нагрозират, те преди си сме само, че го
Ne
ჩემს აბალის გადაადგენს ამ დაბოთის შეგვიძლია საკუთარ ამ აბოლების შეფასება რაც შეიძლება
ჩვენ არ დაგაციეთ, უბრალოდ წარდგენილი იყო Price-Waterhouse Coopers-ის სატრანსფერო მასწავლებელთან დაკავშირებით დასკვნა, რომელიც ეს მიერ 126-129 მუხლების შესაბამისად იყო გაკარტიკებული და თქვენ თვით რომ ვიტომი მას გააჩნდა რაღაც ნაკლოვანებები, სწორედ ამ ნაკლოვანებების აღმოფხვრით, ანუ თქვენი კომენტარების გათვალისწინებით, 126-129 კოლავ მოხდა. დამატებით, თქვენ შემოთავაზე ჯერ კიდევ მედიაციის ეტაპზე, რომ თქვენი ჩართულობით მომხდა იყო ამ ესე ვთქვათ, ნაკლოვანებების გათვალისწინებით ახალი დასკვნის შექმნა და თქვენ ეს აღესრულეთ, ამიტომ კომპანია თვითონ გადაწყვიტა, რომ ეს გაეკეთებინა და შესაბამისად გააკეთა. ეხლა გეტყვი ზუსტად კიდევ. Да, это ахалий, да, сюда. Это не из компании СБР.
მომა საერთოდ რეგიონის ასე თქვა ჩვენთვის არამშრომლობა და არ ასევე მნიშვნელოვანი შემოსავლის სამსახურიდან ბიზნეს გათვალისწინებით. და ამასთანავე ვიც რო საგანმანათლებლო კოდექსი და ამბობს მიხედვით არანაირადაა უფრო შემოსავლების სამსახურს რო ამ შემოწმების დასრულების და ამ ეროვნული პრობლემა არ მიიღოს სხვა დასკვნა, რომელსაც შენიშვნა რა აქვს მიტომედეს და იმას როგორც უეცს ამბობდა რაღაც შენიშვნა, რომელსაც ჩვენ არ ვთავაზობთ, მეორე თუ არა შენიშვნები, ეხლა იმას დაერქვას უკვე დაგვიანებულია და დღეს უკვე დაიწყულია და პროპაგანდა დადებული აპარიეთო რაღაც გასაგებია და მამის უფლება არ აქვს და ასა და სუდამის რომელი განსხვავ მოკლები არ უჭდეთ რომ ეხმარება ზონა გადავიდეთ პირიქით თუ იმ შენიშვნა იმ პირველ დასკვნაში იყო რა იმას შენიშვნები რა დასკვნაში არ არის მოკლები შეზღუდოთ ეს დასკვნა იმ დაიქცეს მომდენ სხვა პროდუქტებს
ჩერო პროცენტული შემცველობა თუ იქაც იცვლება. ჭიათურის ზედაპირზე, სადაც არის დადგენილი დანაკარგის ნორმა, განსხვავებით ზედაპირის ზედაპირისა. გაანგარიშების წლებში წარმოებაში ჩაშორებული და წარმოების შედეგად მიღებული მანგანუმშეწყვილებული პროდუქტებში სხვაობა არ ფიქსირდება. გარდა იმ სხვაობებისა, რასაც თქვენ აღნიშნა გააკეთეთ. ხოლო ზედაპირის ზედაპირზე თქვენივე ცხრილები და ბუღალტრული რეგისტრები. საწარმოო დანაკარგი მეტყობს 3-დან 20%-ამდე. ეს ყველაფერი ანდასტურებს თუ არა, რომ ჭიათურის ზედაპირზე დანაკარგები არ ყოფს. მანგანუმი, რომელიც გადავა კუჩ გლუკონცე
ამით კიდევ ერთხელ გაუსვითო არა ხაზი რომ კულდით აგროკონცენტრატის და შუალედური პროდუქტით წარმოადგენს სასაქონლო მატერიალურ პასუხისმგებლობას. Ორი მოცემულობა. ერთი უფრო გამოწოს მიხარს. პირველი პასუხი ჩვენ თვითონ და
Thank you.